მოგესალმებით, დიდი ჯიზე. საქართველოში ხუთი ყველაზე ცნობილი წყვილი: მაშასე, თაკო და თორნიკე. სილამაზის სფეროს ცნობილი ბლოგერი, ინფლუენსერი თაკო საზინა ხალხისთვის საყვარელი ბლოგერების სიას ნამდვილად ეკუთვნის. უკვე რამდენიმე წელია თაკოს ცხოვრებაში თორნიკე სეხნიაშვილი გამოჩნდა. სულ ცოტა ხნის წინ კი წყვილმა დაოჯახება გადაწყვიტა. საერთო სახლი შეიძინა და ოჯახის ახალი ოთხფეხა წევრიც შემოიმატა. ანანო და ზვიო. დღეს თბილისის დამფუძნებელი ანანო სახელაშვილი ბევრისათვის საყვარელი ინფლუენსერია. ანანო ტელეწამყვანობას, ფოტოების გადაღებას, გართობას და ულამაზესი კაბების მორგებას თავისუფლად ასწრებს და ამ ყველაფრის პარალელურად პირადი ცხოვრების სახალისო ვიდეოებითა და სასიყვარულო ფოტოებითაც ანაბიურებს გამომწერებს. მისი რჩეული ფეხბურთელი ზვიოა. ანუკი და კახი, ქალაქის მერი და მისი მომხიბლელი მეუღლე ამსიის საპატიო ადგილს იმსახურებენ. დიზაინერი ანუკი არაშიძის პირადი ცხოვრებითა და ოჯახური ამბებით, როგორც ანუკის, ასევე კახის გამომწერებით, მუდამ ინტერესდებიან საქართველოს ერთ-ერთი გამორჩეული წყვილი, პოპულარობას არასდროს კარგავს. ანი და ირაკლი, მომღერალი ანი ჩხეიძისა და მოცეკვავე ირაკლი ფიფიას სასიყვარულო დუეტს საზოგადოება რამდენიმე წლის წინ გაეცნო. ირაკლი და ანი სოციალურ ქსელში აქტიურობენ, თუმცა მათი წყვილი ხალხმა მხოლოდ და მხოლოდ ახლახანს შეიყვარა. ქეთი და თოშა, კაჭრეთის ამბასადორის მფლობელი მილიონერი თორნიკე, თოშა ბექაური და ქეთი ჟღენტი ჩვენი ხუთეულის ბოლო ადგილზეა, თუმცა როგორც ყველა სხვა წყვილი მათზე დიდი ინტერესი არასდროს არ წყდება და ქეთის გამომწერებს მოდელის ოჯახური ცხოვრების დეტალები ყოველთვის საინტერესებთ. ქეთი და თოშა რამდენიმე წელია, რაც ცოლ-ქმარი არიან, წყვილს ორი შვილი ჰყავს, ახლა კი მესამე სელოდებიან. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.